გიჩიჩინაძე, სოფლოში აღიარებული რეჟისორი, დირიჟორი შემოგვერცება პირდაპირ ეთერში და წარსდგება მაყურებლის პირისპირ საღამომშვიდობის. Მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ ვსაუბრობთ ხვალინდელ არჩევანთან დაკავშირებით და ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით. Პირადად თქვენ გქონდათ ეს მოლოდინი რომ ნაციონალური მოძრაობის შეცვლიდან 6 წლის შემდეგ ამ რეალობის წინაშე აღმოჩნდებოდა ქვეყანა, რომ ხვალ არჩევანი უნდა გააკეთოს საზოგადოებამ და ამომრჩეველმა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატსა და დამოუკიდებელ კანდიდატს შორის, რომელსაც მხარს უჭერს მართველი გუნდი. საღამომშვიდობის გენაცვალე ყველას მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. დიახ, სამწუხაროდ მქონდა მთელი ამ 6 წლის განმავლობაში მე რასაც უყურებდი, რა და როგორ ხდებოდა, ჩემთვის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, მაგრამ ძალიან რბილად რომ ვთქვათ, არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ მეფიქრა, რომ ვсё, ყველაფერი მორჩა და ჩვენ მივდივართ ნამდვილად აი ესეთი განვითარების გზით. ყველაფერი რაც ახლა ხდება, ამას ყველაფერს მე პირდაპირ ვაბრალებ მართველ გუნდს მთელი ამ 6 წლის განმავლობაში. დღეს რა მდგომარეობაშიდაც ჩვენ აეხლა აღმოჩნდით და რა არჩევნის გაკეთებაც ჩვენ გვიწევს და რა ხასიათზე ვართ ჩვენ აი ამ არჩევნების გაკეთებისას, აი ეს ყველაფერი ამ თავის თავზე აი ეს ცოდვა უნდა აიღოს აი მართველმა გუნდმა 6 წლის განმავლობაში. მაგრამ მე სხვა რაღაცაზე მინდა ახლა ლაპარაკი, რახან ჩვენ აღმოჩნდით აი ამ ალტერნატივის წინაშე. მე მინდა ვთქვა რომ გონიერი ადამიანმა ვალდებული არის, გონიერი ადამიანი რომ გააკეთოს ელემენტარული უბრალოდ ანალიზი და შეადაროს და სხვაობას მიხვდეს. აი რაში არის განსხვავება? განსხვავება კულტურაში, განსხვავება ინტონაციაში, განსხვავება მიდგომაში. აი ეს ყველაფერი მარტო სიტყვები ხო არაფერს ანიშნავს. ან რა ინტონაციით ვინ მოგმართავს, ან რა რიტორიკით საუბრობენ მხარეები, ამას ხო ყველაფერს აქვს მნიშვნელობა. ის მხარე ამას ვერასდროს ვერ ისწავლის, რატო? იმიტომ რომ საერთოდ ისინი სხვა ენაზე ლაპარაკობენ. მე სამწუხაროდ მე ვერ ვიცი. ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობთ ხო თქვენ ახლა? რა დავაკონკრეტდია? დიახ, დიახ. იმიტომ რომ ხალხი რომელიც კლავს ახალგაზრდა ბიჭებს კლავს და მე ერთ-ერთი ბიჭის საფლავზე აკლავს მამამის. ხალხი რომელიც ერთ-ერთი უბწყინვალესი ხელოვანის ქანდაკებას უნამუსოდ ბოღმით აფეთქებს და თან გააყოლებს კიდე ორი შვილიშვილის და ბებიის სიცოცხლეს ქანდაკებებს რომელიც აფეთქებენ. ხალხი ვისთვისაც აბსოლუტურად არაფერი არის აი ისეთი სახელები როგორც არის ჭაბუა ამირეჯიბი, ოთარ ჭილაძე, იგივე მერაბ ბერძენიშვილი. ხალხი რომელიც ზიზღით და აი ცინიზმით მიმართავდნენ ხალხს 8 წლის განმავლობაში. ხალხი რომლის პირიდანაც მართალი სიტყვაც უწმაწურად ჟღერდა. რატომ იცით? იმიტომ რომ მართალი თალის სიტყვა მხოლოდ სიტყვად რჩება თუ ის სიტყვა გულში გატარებული არა გაქვს. თუ შენ არა გაქვს შესაბამისი კულტურა შიდაგან იმისათვის რომ ის ჭეშმარიტება ვთქვათ და სიმართლე გაატარო გულში და შეიგრძნო ის, რასაც ამბობ, რასაც იყო, თორე ხოიძახდნენ ხალდახან რაღაც სწორ რაღაცებს, რაც თეორიულად სწორია, მაგრამ მათ არა აქვთ უნარი რომ ეს ყველაფერი ჭეშმარიტება გაატარონ გულში. თვითონ არიან აბსოლუტურად განზოგად, თვითონ არიან აბსოლუტურად სხვა და
თუნდაც ის მართალი სიტყვა, რომელსაც ხანდახან ამბობდნენ ისინი, ის არის მათგან აბსოლუტურად შორს. ბატონ გოგი, თქვენ აღნიშნეთ, რომ თავისი წილი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ამ ხელისუფლებამო. აი რა ნაწილში ეკისრება პასუხისმგებლობა ოცნებას და აქვე გკითხავთ და შემდეგ დაგემშვიდობებით, ფიქრობთ თუ არა, რომ დამოუკიდებელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი იქნება გამარჯვების შემთხვევაში ანგარიშვალდებული ოცნებაზე? თუ ის იქნება პრინციპული და აღირსეული პრეზიდენტი ამ ქვეყნის, რა კრიტერიუმებით უნდა აირჩიოს საზოგადოების იმ ნაწილმა, ვინც ფიქრობს, რომ ხარდაჭერა გამოუცხადოს ზურაბიშვილს? მე ძალიან მსურს, რომ ეს ქალბატონი, რომელსაც მე პირადად ძალიან დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, იცით რა, ეს არის სასიამოვნო, კულტურული და ძლიერი ქალბატონი. მოდით აი შევადაროთ ახლა კიდე ორ რაღაცას ვიტყვი. მე პირდაპირ უყურებდი, იმასაც უყურებდი ამ ხარესაც, აი ამ პრეზიდენტობის კანდიდატის გუნდს და მათ რიტორიკას უსმენდი და იქით ამ ხარესაც. ჩემთვის იცით რა, აი როგორც ცადა დედამიწა გაცხოვდება ერთმანეთისგან, აი ისევე განსხვავდებიან აი მაგალითად ეს ორი კანდიდატი. ასეთი სიბინძურე და შეურაცხყოფა, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამის მეათედიც ამ ქალბატონისთვის არავის არ მიუყენებია თავის მთელი თავის ცხოვრების განმავლობაში, რაც ამ ერთ თუ ორი თვის განმავლობაში მიაყენეს. მაგრამ აი ჩემთვის აი ძალიან სხვა შორის აი ზუსტად აი ამ ერთი თვის განმავლობაში აიწია გაცილებით ჩემი მაგალითად პატივისცემა ამ ქალბატონისთვის. არც ერთხელ ამ ქალბატონს არ უკადრებია არაფერი უღირსი, არც სიტყვით და არც მოქმედებით, თუნდაც იმ ადამიანების მიმართ, ვინც პირდაპირ რაღაცა ამაზრზენ წარმოუდგენელი შეურაცხყოფები მიაყენეს. უკვე ამიტომ კულტურულად ეს ჩემთვის იმდენად განსხვავებული არის, რომ ჩემთვის ეს საკითხი აი არც დგას დღის წესრიგში. ჩემთვის ის არის ხალხი, რომელთანაც მე ვერასდროს ერთ ენაზე ვერ დავილაპარაკები და თუ რაღაცას დავილაპარაკებ, ან თუ რაღაცას ვიტყვი, ისინი ამას ვერ გაიგებენ ვერასდროს. და ეს მხარე არის ჩემთვის ის მხარე, რომელსაც შეიძლება ადამიანურად დაილაპარაკო და თუ რაღაცაში არეთანხმები, ყოველ შემთხვევაში გააგებინო. მადლობა გოგი ჩეჩინაძე, დირიჟორი იყო მაყურებლის პირისპირ, წარმატებებს გისურვებთ.